ნაციონალურ მოძრაობაში საკუთარი ბელადის ნათქვამს ვერ იგებენ. პარტიის წევრები მთელი ღამის განმავლობაში Facebook პოსტებით ცდილობდნენ გარკვევას, რა თქვა ინტერვიუში მიხელ სააკაშვილმა. მართველი გუნდისთვის სააკაშვილის ინტერვიუში გაჟღერებული განცხადებები ახალი არ აღმოჩნდა. ისინი ამბობენ, რომ სააკაშვილი საქართველოში კონკრეტული მიზნებით გამოაგზავნეს. ლევან მურჩიაშვილი გვიერთდება პირდაპირ ეთერში. გერმანულ გამოცემაში შპიგელთან სააკაშვილის საკმაოდ სკანდალური ინტერვიუს შემდეგ ნაციონალურ მოძრაობაში ნამდვილი გაუგებრობა და გაურკვევლობა დაიწყო. პარტიაში, რომლის დანაწევრების საკითხიც უკვე აშკარაა, სხვადასხვა ვერსიებზე საუბრობენ და პატიმარი ექს-პრეზიდენტის ნათქვამის ინტერპრეტირებას ახდენენ. არჩევნების გამო გამოცხადებული შიდა პარტიული ომის პარალელურად სააკაშვილის ნათქვამის განმარტება მისი პარტიის ყოფილმა და მოქმედმა წევრებმა გუშინ სოციალურ ქსელებშივე დაიწყეს. ნაწილი ცდილობს მჟავრდებული ყოფილი პრეზიდენტის ნათქვამში ვანო მერაბიშვილი გამორიცხოს. ნაწილი კი ამ ყველაფერს ძალების გადანაწილების გამოდაწყებულ განკითხვის დღეებს უკავშირებს. დუმილის რეჟიმში მყოფმა ვანო მერაბიშვილმა ტრადიცია დაარღვია და სააკაშვილის ინტერვიუს გუშინ სოციალური ქსელით გამოეხმაურა. გიული ალასანია კი კატეგორიულად გამორიცხავს, რომ მის შვილს აგენტურაში ქართველები ეგულისხმა. დაამახინჯეს პრეზიდენტის ინტერვიუ და ფეისბუქზე ატრიალებენ, რომ მიშას ჩამოსვლა საქართველოში იყო ორგანიზებული ვანო მერაბიშვილის მიერ, რადგან ლორთქიფანიძე იყო მისი მოადგილე 2012-ში. თქვენ ხომ არ აფრენთ, ვისაბრალებთ რუსეთის აგენტობას, გენერალ ლორთქიფანიძეს, 2008 წლის ომის გმირს, უკრაინის უშიშროების სამინისტროს მაღალჩინოსანს და ოდესის პოლიციის მიშას გუბერნატორობის პერიოდში ყოფილ უფროს. დააკვირდით, რას ამბობს მიშა. საქართველოში დამაბრუნეს უკრაინის უშიშროების სამსახურში ჩანერგილმა რუსეთის აგენტებმაო, უკრაინის უშიშროების სამსახურში ჩანერგილებმაო და ვანო რაშუაშია. ამბობს რამეს ვანოზე. არა, იგულისხმება ვანო ამ ტექსტში. ცხადია არა. არავითარი ქართველი იქ არ იგულისხმება. არანაირად. ეს არის ლაპარაკი უკრაინაზე. მიდიოდნენ სხვადასხვა ადგილებში, ხან სადაც ნახავდნენ, ეს აეროპორტი იქნებოდა თუ კაფე იქნებოდა თუ რაღაც ქუჩა იქნებოდა, მიდიოდნენ და აღწერდნენ, რომ მისი ჩამოსვლა სასწრაფოდ არის აუცილებელი. ვინ როგორ სათავისოთ და სკამისთვის გამოიყენა ეს მეორე საკითხია, თუმცა ეხლა არ ვაპირებ ვინმე რამეს შეურაცხყოფა მივაყენო ან ლანძღო. თუ ვინმე რამეში ჩართული იყო, თუ ვინმე რამეში პროცესში იყო ჩართული, ამ ყველაფერს რა თქმა უნდა მიხელ სააკაშვილმა კონკრეტულ განცხადებას გააკეთებს ამის დროც მოვა. ნაციონალურ მოძრაობაში უკვე სიტუაცია იმდენად დაიძაბა, რომ ერთმანეთის გინებასაც აღარ ერიდებიან. ცოტა ხნის წინ დავით კირკიტაძემ პოსტი დადო, სადაც მათ აგინებს, ვინც მისივე განმარტებით ვანო მერაბიშვილს და გენერალ ლორთქიფანიძეს ცილს წამებს. ახლა რაც შეეხება მართველი გუნდის პოზიციას, სააკაშვილი, რომ საქართველოში ნამდვილად კონკრეტულმა ძალებმა და თანაც ძალიან კონკრეტული მიზნებით გამოგზავნეს, ამაში ეჭვი მართველი გუნდს არ ეპარება. ქართული ოცნების წევრები დარწმუნებულები არიან, რომ მიხელ სააკაშვილის ერთ-ერთი მთავარი მისია სწორედ ჩვენს ქვეყანაში მეორე ფრონტის ხაზის გახსნა იყო. მართველ გუნდში ამბობენ იმასაც, რომ სააკაშვილი, მერაბიშვილი, კეზერაშვილი და მათი ძირითადი ბირთვი სწორედ რუსული პროექტის ნაწილები არიან. სააკაშვილი თავისი ნებით აქ არ ჩამოსულა. მას დაუგეგმეს, ის ჩამოიყვანეს გარკვეულმა ჯგუფებმა, რისთვის ხო გაცხადა, რომ აქ მოეხდინა ქაოსი, არეულობა. მათი ამოცანა იყო, რომ რევოლუცია მოახდინათ, ნაციონალური მოძრაობა მოსულიყო ამ ხელისუფლებაში და მეორე ფრონტი გახსნილება. ჩემთვის მერაბიშვილიც, ის მეორე ფლანგიც და სააკაშვილიც არის რუსული პროექტი. სასაცილო რამეებს ამბობს და ამავდროულად ყველას, ვინც კონკურენციას უწევს პარტიაში და რაღაცნაირად მის ალბათ ბრძანებებს ციხიდან ბოლომდე არ ითვალისწინებს და თავის თამაშს თამაშობს, ყველას ცოტა ცელი გამოუსვათ. მათ შორის ვფიქრობ ვანო მერაბიშვილსაც. თამაში რო რუსეთის ხელი ერია, ამას დედამისი ვიათამობს იმ ჩანაწერში, რომ რუსებთან შესათანხმებელიაო და ეხლა გაუკვირდა, როცა დედამისი და ბიძამისი ათანხმებდნენ, თურმე როგორც თავის გასაკვირი ამაში არაფერი არ არის. ამიტომ თუ ერთმანეთს ლანძღავენ, ჩავფალთ რომ მართლებია. მართველ გუნდში ფიქრობენ იმასაც, რომ სააკაშვილის მითითებები არ სრულდება, რის გამოც მჟავრდებულმა ყოფილმა პრეზიდენტმა უკვე ღიად ლაპარაკი დაიწყო, ამიტომ შესაძლებელია, რომ კიდევ უფრო მეტ მხილებებს ველოდოთ.